მოგესალმებით, თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 107.9-ზე, გიყურებთ პალიტრა TV-ს და ეს არის გადაცემა პროვოკატორი ბატონი დავით ბერძენიშვილი ათხის ჩვენი სტუმარი, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, საქართველოს პარლამენტის წევრი, კოალიცია ქართული ოცნებიდან. მოგესალმებით, ბატონი. დღეს ალბათ თქვენს სხვებთან ერთად თუ გეცალათ ალბათ უსმენთ პრემიერ-მინისტრის პრესკონფერენციას. ჩემმა კოლეგებმა მომრავი კითხვა დაუსვეს. მაგრამ კლიენტის პასუხების კონტექსტი იყო ეს, რაღაცა კარხასიაძე დავდექი, იმიტომ რომ გარეთ თუ არ გაიხედავდა რაღაცა სხვა ინფორმაციებს არ მიიღებ, პრემიერმა გითხრა, რომ ძალიან კარგად არის საქმე თორმე ქვეყანაში და იქნება თქვენს რაღაც შეასოთ ეს ამბავი და მართლაცია საქმე, მოკლედ რაღაც ავშენდით მგონია. წარკითხე გადავათვალიერე, მე პარალელურ რეჟიმში რესპუბლიკური პარტიის კონფერენციაზე ვიყავი გენდერულ საკითხებზე პარლამენტში. ეგეც არის საინტერესო თემა და აუცილებლად ისე ვუყურებთ. მეც პარტიის თავმჯდომარეს იქვეყავით. რაც შეეხება ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს, არის ეს პროცესები, არის რაღაც სუბიექტური ფაქტორები, მაგრამ ყველა ზომაზე მეტად ვერ დავაბრალებთ. ხლა ის რაც თებერვალში ხდებოდა მთელს რეგიონში და არა მარტო ჩვენს რეგიონში, ბუნებრივია ისახებოდა ლარის კურსეც. მთავარი არის დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის ამდენად ვარ მზად. აი, არის დაპირება. უკასავ, მთავარი არის რა სიმშნე? მთავარი არის ქვეყნის ინსტიტუციის ინსტიტუციონალიზაცია არის მთავარი. მე მგონია გვაქვს ერთგვარი შეფერხება. დაპირება არის კანონ პროექტი მზადდება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო გაიყოს. სპეცსამსახურს კონდეს თავის საქმე და წვირი არ ჩაყოს სხვის ფუნქციებში. და ამ მიმართულებით რაღაცა უკეთესობისკენ ნაბიჯები ნამდვილად იდგმება და დანარჩენ ვნახოთ. ახლა ჩერჩილმა უმიმოიგო და არჩევნები წააგო, ასე რომ მუდმივი არაფერი არ არის. თუმცა ჩვენ კოალიციაში ვემზადებით იმისთვის, რომ გამოწვევებს ადეკვატურად უპასუხოთ და შექმნილ ვითარებაში ბოლო-ბოლო ამჩევლი შეაფასებს, როგორი აღმოჩნდება კოალიცია ქართული ოცნების მართველობა. ასაგები ამისთვის არის ალბათ გადაცემებიც, ამის არსებობს ალბათ პრესაც და ტელევიზიას და რადიოს, რომ რაღაცნაირად პროცესში ეტაპობრივად ამორჩეული დარწმუნდეს ან ავში ან კარგში ან იმაში. უკეთ არის საქმე თუ არა, სად ჩერჩილმა ხო წააგო არჩევნები. დეგოლმაც წააგო და მერე ისე მოიგო. და რაღაცა მინიშნება ეს ფროიდისტული წამოცდენა ხო არის? ხო არაფერი წაგებას და მერე ისე მოგებას. თუ რაღაც ეგეთ პირიქით არ უჩანს. ჩვენ წავაგებდა ეს ბუნებრივია, მე არ ვარაუდობ რომ პოლიტიკურ ცხოვრებას მოვრჩები უმრავლესობაში ყოფნით და მე აორთქლდებით. მე იმდენი წელი ვიყავი და რესპუბლიკური პარტია იმდენი წელი იყო ოპოზიციაში და პირველი შემთხვევა 2012 წელს, როცა ჩვენ ხელისუფლებაში ვართ. ჩვენ ვემზადებით იმისთვის, რომ 2016 წლის არჩევნებიც მოვიგოთ და რომელიღაც არჩევნებს ავაგებ და ეს სრულიად ბუნებრივია, სანამ მონაცვლეობა არ იქნება პოლიტიკურ ძალებს შორის, სტაბილურ პოლიტიკურ ძალებს შორის, ნუ მანამდე პოსაბჭოთა ნაშთები, გადმონაშთები არ დამთავრდება. ჩვენ დემოკრატიაზე უნდა გადავიდეთ ხელისუფლების მონაცვლეობით. ოპოზიციაში ნამყოფი პოლიტიკური ძალა, რომელიც ხელისუფლებაში, მერე ისე ოპოზიციაში, ეს არის უნებრივი პოლიტიკური პროცესი. სტაბილური პოლიტიკური ძალები ახსენეთ, აი მან დიფერენციაცია თუ შეიძლება რაღაცნაირად რომ მოხდინოთ. ანუ იყო ეგრეთ წოდებული, ვთქვათ, არასტაბილური, ვთქვათ, კამპანიური ხასიათის პოლიტიკური ძალებიც იყო ამ ქვეყანაში. არა, ამას რამდენ ხანს განსაზღვრავთ, არ ვიცი, ვთქვათ, 2 წლიანიც იყო და 7 წლიანებიც ყოფილა აღორძინებები, მოქრისტიან დემოკრატო ტიპები, რომელმაც რაღაცდან მოიპარეს ეს სახელი, კიდევ ერთხელ ვამბობ და ასე შემდეგ. მაგრამ ну თქვენ რა თქმა უნდა იგულისხმებ რომ რესპუბლიკური პარტია იგულისხმებთ ამ შემთხვევაში პირველ რიგში სტაბილურობაში, მაგრამ აი ამ სტაბილურობის ერთ-ერთი კომპონენტი უნდა იყოს თუ არა ვთქვათ რეიტინგი, ანუ რეიტინგის სტაბილურობა რამდენად მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. ამ კონტექსტში მინდა სწორად ითხრათ, აი რა ის კლუბები ალბათ ნახეთ და ალბათ კარხასიაძე უნდა იყოს, იმიტომ რომ მე ვერ ვიხსენებ დროს, როდის იყო ბოლოს თუ არ ჩავთვლით ეროვნულ მოძრაობას მართლა გაიდროს, როდის ქონდა 10% რესპუბლიკური პარტიის. მაგრამ ჩვენ
თავისუფალ დემოკრატებს აქვთ ახლა 9-10% ჩვენი იზომებოდა კოალიციაში, კოალიცია ერთიანად იზომებოდა და ამიტომ კოალიციის საერთო რეიტინგი არის 36. რომელგაც კითხვაზე 36-ია, რომელგაც კითხვაზე 34-ია, ხვალ გამოქვეყნდება, როგორც აი არა იფერდება. 36-ია მთავარ კითხვაზე, ხვალ რო არჩევნები იყოს რამე. Ну, ასეთ ვითარებაში თანთებერვალში აველი ლარის ხევების დროს არის, მე მახსოვს თვითმართველობის არჩევების წინა პერიოდის კვლევები, სადაც 42% ჰქონდა კოალიციას, თბილისში მეიღო 45, ქვეყანაში მეიღო 50. ასე რომ ჩვენ დღეს გვაქვს ვითარება, თავი არ გავზარმაცდეთ კოალიცია, იმიტომ რომ ჩვენ ალტერნატივა ჯერ არ ყავს და ნაციონალურ მოძრაობა ალტერნატივად ვერ ყალიბდება. თავისი 12-13% გარდაცვლები არიან. ხო, ამიტომ ვამბობ, თავისი 10%-იანი, 5-იანი, 2-5-იანი ნაციონალური მოძრაობის სტაბილურია, უმჭერ დასტაბილურდა სადაც 250-280 ხმის მიდამოებში და ამიტომ ისინი ოპოზიციაში დამკვიდრებისთვის მოდმევათ იმ ოპოზიციაში პირველობისთვის ოპოზიციაში პირველობისთვის მათ ამჟამად ამკვლევებმა აჩვენა რომ ოპოზიციის ასული თავისუფალი დემოკრატები ძალიან სწრაფად გახდნენ მათი კონკურენტები იმიტომ რომ ისინი ძალიან ახლოს არიან თქვენ არ უნდა გავზარმაცდეთ რაღაც აქ თავისთავად დისიგულისხმება რომ აქამდე არ გვიზარმაცია და ეს 36% კმაყოფილი ხართ მე გულისხმობ იმას განახევრებული რეიტინგი რადგან იმას რომ იმდენა დიდია ჯერ კიდევ კოალიცია ქართული ოცნების უპირატესობა სხვა ძალებთან, მით უმეტეს იმ ძალებთან, რომლებიც ერთმანეთთან ძალიან კარგად ვერ არიან, ახლა პატრიოტთა ალიანსი და ბურჟანაძე და ლეიბორისტები ერთის მხრივ, რომელთა ჯამში აქვთ 16% ამ ფლანგს. მეორე მხრივ თავისუფალი დემოკრატები, რომლებიც 9-10%-ზე უკვე არიან და ბუნებრივია მათ გარკვეული წილი კოალიცია ქართული ოცნების სამომრჩევლებისა გაყვა. ეს სრულიად ბუნებრივია, თავისუფალ ნიშაში ისინი ოპოზიციაში გადავიდნენ, ეს არის უფრო პროევროპული, პროატლანტიკური, ლიბერალური ტიპის სამომრჩეველი და ამ დროს არის ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ვერ იზრდება. ბურჟანაძის 10% ის არის იმის გარანტია, რომ თქვენ თქვათ გარანტია ჯერ არ შეგეხებათ კონკურენცია. ეს ვერ არ გვეხება ჯერ მიდის კონკურენცია უკვე სულ ძალებს. თქვენ ჯერათ იმის აი მას კანზე მაგახალოთო მაიაფანჯი გზე იჯდა და დაიფიცა რომ ნაციონალებს არ შეეკრებით. ამ ფიცის ესე იგი თქვენ ჯერათ, ხო? იმიტომ რომ ჯამში 24 გამოდის უკვე მართლა თუ ეგ ალიანსის შედეგა. არა, არა, მე არ ფიქრობ ამას და იმიტომ რომ ყოველგვარი საუბრები ხან რესპუბლიკურ პარტიაზე საუბრობენ. ეგეც უნდა მეთქვა და ბარემე გეინც მივაქვს და ძალიან ბევრი პროცენტი. ყველა ერთად ვინც არის ის ეს ასე არის კრიბება. ნაციონალურ მოძრაობას აქვს საკუთარი ნიშა, რომელიც აი გამყარდა აი 250-280,000 ამომრჩევლისთვის, აი 12-13-14% ეს მათთვის დღეს ბუნებრივია. სხვა შორის პირველი პარტია ნახელისუფლარი ნაციონალურ მოძრაობა, რომელმაც ხელისუფლების დაკარგვის შემდეგ ორ არჩევნებში, საპრეზიდენტო და თვითმართველობის არჩევნებში 2013-ში და 2014-ში საკუთარი პარტიულობა ოპოზიციაში შეინარჩუნა. თორემ მანამდე ჩვენ ასეთ გამოცდილება არ აქვს. იყო გამსახურდა, იყო მოგვალი მაგდა, იყო ოპოზიცია, იყო აღორძინება, იყო შეურმაძე, იყო მოქალაქეთა კავშირი. ლიდერები წავიდნენ, მათი პარტიები ვეღარ აღმოჩნდნენ, ვერ დარჩნენ პოლიტიკურ სივრცეში. ეს ნაციონალური მოძრაობა ამას ბუნებრივია გაცილებით შემცირებული დოზით, მაგრამ ახერხებს. მაგრამ ეს არის უკვე პირველი შემთხვევა, როცა ნაციონალურ მოძრაობა სერიოზული კონკურენტები გამოუჩნენ ოპოზიციურ ფლანგზე ლიდერობისთვის. ასე რომ ეს კვლევებიც იმას ადასტურებს, რომ როგორც მემარცხენე არადასავლური, რომ არ ვთქვა პრორუსული ფლანგი ეს სამი პარტიითაა წარმოდგენილი, ევროპული და ევროატლანტიკური პარტია თავისუფალი დემოკრატები უკვე შევიდნენ ამ ნიშაში და მათ გამყარება დაჭირდებათ ამ ნიშის და ნუ ნაციონალები დარჩნენ საკუთარი ამომრჩევლების სამარა. ამიტომ ვამბობ, რომ როცა სამჯერ მეტია კოალიცია ქართული ოცნების რეიტინგი ვიდრე ეს სამი ერთმანეთთან რომ
ვერძობს კარგად, ასეთ ვითარებაში ამას გულისხმობ. ეს არ უნდა იყოს ჩვენთვის საფუძველი, რომ გავზარმაცდეთ. ამიტომ ჩვენ დღეს ჯერ არ ვგრძნობთ სუნთქვას, ალტერნატივა ჯერ არ არის, მაგრამ თავისთავად ის, რომ თუ 2012 წელს სრული მოტივაციით, მობილიზაციით 1,200,000 კაცმა ხმა მიცა ივანიშვილის კოალიცია ქართულ ოცნებას, დაახლოებით 150,000 კაცით ნაკლებმა, მაგრამ 1,000,000-ზე მეტმა მაინც ხმა მისცა კოალიციის კანდიდატს საპრეზიდენტო არჩევნებში გიორგი მარგველაშვილს. მერე თვითმართველის არჩევნებზე გასაგებია ისედაც ნაკლებია ხოლმე ინტერესი და აქტიურობა, მაგრამ მნიშვნელოვნად დაიკლო 800,000-ზე ნაკლები, დაახლოებით 750,000-ის რაიონში ისხმები, რაც მიიღო კოალიციამ. ამიტომ ეს უპირატესობა ჯერ შენარჩუნებული, ალტერნატივა ჯერ არ ჩანს, მაგრამ წინ პროცესია და კარგია ფორმაში უნდა ვიყო. ალტერნატივა არ ჩანს, გულისხმობთ, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ვთქვათ, ინფიცის გჯერა და იმის საშიშროება, ან იმის ვარიანტი, ან იმის შანსი, რომ ვთქვათ, მეორე და მესამე ადგილზე, ან ოპოზიციაში პირველ და მეორე ადგილზე მყოფი პარტიები არასოდეს გაერთიანებინა და მესამის დიდი იმედი მაქვს, იმიტომ რომ იქით მონია, რომ წესიერი ხალხია და იქით უწესო, გულისხმობთ, თავისუფალ დემოკრატებს და ნაციონალურ მოძრაობას, კარგით, ჯანდებას ნაციონალურ მოძრაობას და ეს საფრთხე იქით გადავდოთ, მაგრამ თავისთავად თქვენი რეიტინგი, ქართული ოცნების რეიტინგიც, აი ზუსტად ესეთი მარტივი ფორმულირების კითხვის შემთხვევაში, ხვალო არჩევნები იყოს, ვის მიცემდით ხმას, განახევრდა რეალურად, განახევრდა სუფთად. თქვენ ადგილობრივი არჩევნები ახსენებ და თბილისის მერის არჩევნებში სრულად, აი აბსოლუტურად გაუგებ, მე კარგა ხანია ამ კვლევებს და თქვენს აგვირდები და ესეთი ძალიან დიდი ხანია, მე ესეთი პასუხი არ მინახავს, რომ კმაყოფილი ხარ თუ არა, ან მოგწონ თუ არა მერის მუშაობა თბილისზე. ძალიან მცირე პროცენტი ამბობს, რომ მოწონს, 3-4, მაგრამ ეს არ არის მთავარი უბედურება. 20-მდე ამბობს, რომ არ მოწონს, მაგრამ 60%-ზე მეტი ამბობს, რომ მიჭირს პასუხის გაცემა. უმარტივეს კითხვას პირველად ნახე, რომ 60%-ზე მეტი თბილისელი ამბობს, რომ ნუ მიჭირს თქვა კარგია თუ ცუდი და რაღაცა მაინც ამეთან შვიდად გონი ხართ და გავა კიდე 6 თვე და ის 26-ე, მან მაინც 26-ი უნდა გახდესო, ცოტა შეშფოთდეთ. ეს არის მოცემულობა, ვარტი მოცემულობაში რა შეცვალს, სულ არა ვარ აქტუალანებული იმ შედეგებით, რაც გვაქვს, მაგრამ ჯერჯერობით ელექტორალური თვალსაზრისი ჯერ საფრთხე არ არის. ამიტომ ამბობ, რა უნდა გავზარმაცოთ და უნდა ვიმუშაოთ, მეცაც გეტყვით. თბილისში ამ ურჩეველი უფრო კრიტიკულია, ვიდრე მთლიანად ქვეყანაში და ეს ბუნებრივიც არის. და ამიტომ ვიყავი პერიფერიებში და სული კბილით უჭირავთ, რომ ცუდი სიტყვები ათქვა. ეს კვესკლებებიც აჩვენებს. გურულებმა განსაკუთრებით აჩვენებს, რომ თბილისში უფრო მეტი ადამიანი ამბობს ვარს და ასახელოს ის პარტია, რომელიც დღეს მოწონს, ვიდრე რეგიონებში. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ჩვენ 2012 წელს მივიღეთ 55%, 50% ქვეყანაში მივიღეთ თვითმართველობის არჩევნებზე და ნუ ეხლა ხვალდომ არჩევნები იყოს იმ გადანაწილებებით, რაც იქნება, ნუ დაახლოებით იმ შედეგამდე მივიდოდა, გამოკვეთილი პირველი ადგილია, გამოკვეთილი უმრავლესობა, მაგრამ აი დაახლოებით ეს მივახლოვდებოდა იმას, რაც იყო 55% თვითმართველობის არჩევნებზე, მერის არჩევნებზე თბილისში. და მოგესალმებით, მეორე ტური იყო და მთელს ქვეყანაში 1/13 გამგებლების ადამიანების მეორე ტურით არის არჩეული. პროცესი არის ნორმალური, ის რომ ჩვენ გავათავისუფლეთ მედია წნეხისგან, ეს კარგია და ეს ჩვენ მოქალაქეებმა ჩაიბარეს და აწერამდე ის უნდა ვიზახოთ, რომ აი რა იყო წელიწად ნახევრი წინ, 9 წელი, მე არ მეტყველებ ამ ტერმინებით. არავის იმდენი არ უბრძოლია ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ 9 წლის განმავლობაში, რამდენიც იბრძოლა რესპუბლიკურმა პარტიამ, ჩვენ მოვიგეთ მათთან ერთად და არ ვიხელისუფლებთ მათთან ერთად. მაგრამ ისინი, ვისაც დიდი სტაჟი გვაქვს, ნაშევარდნაძესთან, გინდაბაშისთან, გნებავთ სააკაშვილის ნაციონალურ მოძრაობასთან ოპონირების, ჩვენ ახლა საკუთარ კალენდარს არ ვითვლით, ხშირად 9 წელს ის ხალხი ახსენებს, საიდანაც თავად პირველი 5-7 თუ 8 წელიწად ნახევარი სააკაშვილთან ერთად იყო 7 ნოემბრის მერეც. ამიტომ არ მიყვარს მე ეს ტერმინები 9 წელი. ჩვენ 2 წელიწად ნახევარი ვართ ხელისუფლებაში და ჩვენ
მოქალაქეებს უნდა ვაჩვენოთ ჩვენი გაკეთებული საქმეები, ჩვენ რომ ჯობი ვართ ნაციონალურ მოძრაობას, ეს ყველა არჩევნებზე, სამ არჩევნებზე დაგვიდასტურეს. ის რომ მედია თავისუფალია, ეს უკვე ბუნებრივი რამ არის და ეს არნიშნავს იმას, მედია თავისუფალი შევარდნაძის დროსაც იყო, ანუ შევარდნაძის დროს მაშინაც მედიაში ვიყავი და კაი მაგარი თავისუფალი ვიყავი. ხო, თუმცა მაშინ ჩოლოგს გაღმა გამოღმა იყო საქართველოს და იმის იქეთ არის. ეხლა ენგურს გაღმა გამოღმა, მე ხო და ლიახს გაღმა გამოღმა. მაშინაც იყო ენგურს გაღმა გამოღმა, ანუ მე იმას ვაფრო იმ ტერიტორიაზე რა, სადაც წელდება საქართველოს. უბრალოდ იმის გამო რომ მადლობა არ მოგთხოვოთ იმისთვის, რომ თავისუფალი აბრასა. ამას ვამბობ სწორედ, რომ ამისთვის მადლობას ვერ მივიღებთ. ამას ვლაპარაკობ, ეს ხალხმა მიიღო, როგორც უკვე მონაპოვარი. ის რომ ტელეფონით ხალხი ერთმანეთში ლაპარაკობს და მასობრივი შიში რო არიქა გვისმენენ და ასე გვისამენ და ისე გვიზამენ, ესეც ხალხმა უკვე მიიღო. და ამიტომაც აი სამი არჩევნები მოგცა ხმა თავიდან ძალიან ბევრი, მე ცოტა ნაკლები, მე კიდე უფრო ნაკლები, მაგრამ ჯერ კიდევ ეს არის ნდობის მანდატის საკმარის. ამიტომ ვამბობ, გავაწელეთ ნახევარიც და უნდა ვიყოთ ფორმაში, რომ დაუდასტურო ჩვენს ამორჩეველს, რომ ჩვენ უკეთესები ვართ, ვიდრე სხვადასხვა ტიპის ერთმანეთთან არსულ თბილ ურთიერთობაში მყოფი სამი მიმდინარეობის ოპოზიციური ძალა. ეს არის ბურჯანაძე ლეიბორისტები პატრიოტთა ალიანსი ერთი ფთა, რომლებიც ძალიან წაკიდებულები არიან ბუნებრივი ნაციონალურ მოძრაობასთან, ეს მეორე ფთა და მესამე თავისუფალი დემოკრატები, რომლებმა ძალიან სწრაფად მოახერხეს ქართული ოცნებისაგან გათავისუფლებული, ქართული ოცნების მიმართ კრიტიკულად განწყობილი, განაწყენებული ძირითადად ლიბერალური მიმართულების ამომრჩევს, როგორც ჩანს, ახლა მე ესე არ შემისწავლია, მაგრამ სავარაუდოდ ეს არის, რომ ნაწილი ქართულ ოცნებაში ამ ტიპის ამომრჩევლის დარჩა, იმიტომ რომ იქაა რესპუბლიკური პარტია, მეორე ნაწილი გაყვა თავისუფალ დემოკრატებს ოპოზიციაში. ამიტომ მოხდა ასე სწრაფად. თავისუფალ დემოკრატები ამ 5-6 თვის განმავლობაში არ გამოირჩევიან არც პარლამენტში, არც თბილისის საკრებულოში, არც ამას სხვაგან განსაკუთრებული ინტენსიური ოპოზიციური საქმიანობით. მაგალითად, თბილისის საკრებულოში თავისუფალმა დემოკრატებმა ბიუჯეტსაც მიცეს ხმა, რაც ოპოზიციასთან ამ სტატუსთან თავსებადი არ არის. და ალეკოელისაშვილს მე მგონი ორი ხმა დააკდა და ოთხი თავისუფალი დემოკრატია იმათ ხელი არ მოუწეს. თავისუფალი დემოკრატები თბილისის საკრებულოში არ ოპოზიციონერობენ. ხო, იმიტომ რომ ეს ალბათ არ არის სამეურნეო საკითხებში ოპოზიცია, უფრო პოლიტიკური ოპოზიციაა და რაღაცა. ხო, ანუ მე იმას ვამბობ, რომ ამ ხელა ქალაქში, დედაქალაქში თავისუფალი დემოკრატების თქვათ ფიგურები, საკრებულოს ფიგურები, ახლა თქვენ რო გითხოთ 10-დან 9 გვარებს ვერ დაგისახელებთ. ანუ ისინი არ არჩანან აქტიურად ამის მიუხედავად. არცოცნების ხალხი იცის ნამდვილად ისე. ხო, ყოველ შემთხვევაში თავის მაჟორიტარების გარდა. ხო, თავის მაჟორიტარები იციან და ნუ აი ეს კვლევაც ადასტურებს იმას, რაც ისედა ჩანდა, რომ ყველაზე უფრო პოპულარული და საქმიანი და ასე აღიქვამს თბილისელი ამორჩეველი და არა მარტო საბუტალოელი ამორჩეველი, ეს არის ალეკო ელისაშვილი. რომელიც ახლა თავისუფალია პოლიტიკური კონიუნქტურისგან, იმ თემებს სვამს, რაც ეხმიანება ამორჩეულის ინტერესებს და გამოკვეთილად ყველაზე მაღალი ცნობადობა და პოპულარობა დღეს თბილისის საკრებულოში აკალი კოალიციაშვის, ეს ყველა ამას ადასტურებს. ანუ მე იმას ვამბობ, რომ გაჩნდა ეს პოლიტიკური პროცესისთვის, ეს კარგია. ის რომ თავისუფალი დემოკრატები აღმოჩნდნენ ორიენტირები დასავლური ღირებულებების მატარებელი ამომრჩევლისთვის და ეს ამომრჩეველი, რომელიც განაცხენდა კოალიცია ოცნებაზე, არ ზის სახში და მან იპოვა მისი პოლიტიკური ორიენტირი ოპოზიციაში, ეს პროცესი კარგია. თუმცა გაცილებით დიდი ნაწილი ამომრჩევლებისა, აი ეს 1200 რომ იყო თავის დროზე კოალიციის მხარდამჭერების, იქ ასობით ათასი ადამიანი სწორედ ლიბერალური დასავლური ღირებულების მატარებელია და ქალაქებში განსაკუთრებით. ის ხალხი 27-30%-ამდე დღეს საკუთარი პოლიტიკური ორიენტირის გარეშეა. აი იქ არის სამუშაო, რომელი პოლიტიკური ძალა დაიბრუნებს კოალიცია ქართული ოცნება მისი ამ წელიწადნახევრის განმავლობაში იმ ხალხის მნიშვნელოვან ნაწილს ამომრჩევლებად, თუ თავისუფალ დემოკრატებს
თან გამყარდება მათი ურთიერთობები თუ ну სხვა პოლიტიკური ძალა ჯერ არ ჩანს თუმცა აი რომელიც ჩანს ეს სამეული თუნდაც რომელიც თქვენ თქვით აი მანდ მივდივართ იმიტომ რომ წეგან თქვენ ახსენეთ რომ მოგცა ხმა ერთარჩუნებში გენერალოდენობა მე კიდე უფრო ცოტამ და მე კიდე უფრო ცოტამ თუმცა ეს არის სრულად უნდა ხა ის რომ ოპოზიციაში ყოფნისას რუსეთ ხელისუფლებაში მოდის პოლიტიკური ორგანიზაცია და მან მიიღო თითქმის 70%-ამდე და მისი რეიტინგი დაიწევდა ხელისუფლებაში ყოფნისას, იმიტომ რომ ყველაფერს ვერ გააკეთებდა, ეს არის სრულად. სრულად ბუნებრივია, კი ბატონო. სრულად ბუნებრივია. 55, ერთ-ერთ წუთ, მაშინ ესე ვთქვა, 55% რო აიღეთ, მაშინვე იყო თქვენგან საუბარი, რომ ეს კომისიები რო არ ყოფილიყო და ისევ ამათ ხელში რო არ ყოფილიყო, რეალურად მეტი ავიღეთო და მაშინ ეხლა ან მაშინ მაშინ ავიღოთ აპრიორი ის, რომ თქვენ თვლიდით, რომ 60%-ი აი 1.2 მილიონი, აი ეხლა ძალიან მარტივად შევაერთოთ. თვითმართოვების არჩევნები. მე ამ კლუბების მიმართ არამაქ არანაირი პრეტენზია. რატო? იმიტომ რომ თვითმართოვების არჩევნების დროს, იმიტომ ვამოწმებ. აჰა. თვითმართოვების არჩევნების დროს 45% აიღო თბილისში კოალიციამ, თავისუფალი დემოკრატები იყვნენ კოალიციაში. ქვეყანაში 50% აიღო კოალიციამ. დღეს 26+10 კია და ახლა 45 არის იგივე შედეგი. ამიტომ რაიმე ისეთი კი არ დაფანტულა ეს ამორჩევა. უბრალოდ გავიდა ერთი პარტია. მექანიკურად გაიყო, კი ბატონო. აგაშენოთ ბატონო, თუმცა ნიუანსი არის აქ ერთი მთავარი. იმ არჩევნებზე რომელსაც თქვენ ჩვენ ლაპარაკობთ თავიდან 55% და არ გჯეროდა არც თქვენ და არც ჩვენ და იმიტომ რომ კომისიაში სინიყნე შეიძლება მეტი იყოს. მაშინ ჯერ კიდევ არიყავით ხელისუფლებაში, ხოლო როდესაც თბილისის არჩევნებზე იყო საუბარი, იქ უკვე გაყალბებაზე ნაკლებად შეიძლებოდა საუბარი და იქ უკვე ხელისუფლებაში იყო. ამას გეუნებთ, იქ უკვე ხელისუფლებაში იყო ქართული ოცნება, მაგრამ ეს იქით გადავდოთ, იცით რას ვამბობ? ის ორგანიზაციები, რომელიც დარჩნენ კოალიციაში თავისუფალი დემოკრატების და დემოკრატების იქიდან გასვლის შემდეგ. ვინ რამდენად და რასფერო შეიძლება უზრუნველყოს აი ამ შენარჩუნებისაც პირველ რიგში, მაგრამ ესეც რომ მოგوارებულად ჩავთვალოთ, აი ეს ადამიანები თქვენ თქვით, რომ განსაკუთრებით თბილისის გარეთო, რომელმაც ახლა ადამიანები ამას აქამდე მალავდნენ, შინოდა თუ რა იყო, ყოველ შემთხვევაში მე იმის კომპიუტერის ჩართვა აღარ მინდა. ჩვენთან პალიტრატევიზეც, სხვაგანაც სოციალურ ქსელებში მოდმევად ვრცელდება ვიდეოები და ნუ ეს გარკვეული ძალები ამას ხელს უწყობენ. სადაც ნუ ხან ამ სოფლიდან, ხან იმ სოფლიდან გამოდიან ტიპები და ამ ზოგმა დროშა აღმართა იქ რუსეთის ზოგი, ამ რუსეთი გვინდა, მარა გვინდა და ვართ აი ესე დღეში და ლამის გული გამისკნეს, მაგრამ იმ კაცმა აი გორის რაიონის ერთ-ერთ სოფლიდან თუ ნახეთ ეს ვიდეო, ერთი ძალიან ნიშანდობლივი ამბავი თქვა. ჩვენ რატო არ გვინდა აქო ეთქობა იმ კაცმა პროცენტების დათვლი ქონდა, ეთქობა იმ სოფლის რაღაცა კომისიაში იყო. აქო 12%-ა მიცა ნატოს ხმაო. მოსაზღვრე სოფელზე, კონფლიქტის ზონის მოსაზღვრე სოფელზე ალბათ 12%-მა მიცა, მე ჩამოვიდნენ თბილისიდან, ნუ თავრობა ვიღაც ნაციონალებიო და გააფორმესო 90-იო და მე შიში მაქრო თლათ ასე თუ არა რაღაცა სიმართლესთან ახლოს არის, განწყობებს რო უყურებ ამ ბოლოს ეს და აი სამეულის დან ერთ-ერთმა კონკრეტულად არ მოიმატოს, რა ქვია, რეიტინგში ვიღაცების ხარჯზე და აი მე რა ვქნა, წელწადნახევარია დარჩენილი და საერთოდ ხარჯობდა ეგ გარეშე არჩევნები. იმიტომ რომ სანამ კიდე შეიძლება მაგას ეს კლევა კიდე ადასტურებს, მაგასაც ადასტურებს, რომ ნატოს მიმართ ნდობა, მოლოდინი, სურვილი, უსაფრთხოების დაკავშირება ამ კლევითაც ძალიან მაღალი არის. ხალხში ნატოსთან. კი, ეს ყველაც ამას აჩვენებს. გოგითოფაძე თქვენ კოლექციაშია, ხო? კი, გოგითოფაძე თქვენ ხელიც კი აქვს მოწერილი იმ ქაღალდზე, სადაც წერია ნატო გვინდა. ხო, და ეს ქაღალდი გონია მე მგონი მარტო. კი, ესე იგი ეს ის შემთხვევა არის, ოდესაც მას დაავიწყდა რომ ამ ქაღალდს ხელი მოაწერა, მე მგონი მე ვიპოვე თქვი ამაზე საჯაროდ და პარლამენტის თავმჯდომარეს თქვა. ყველაზე მეტად იცინა რაზე, აი როგორ შეიძლება ამაზე ეხა. პრემიერმა თქვა, ამიტომ გასაგებია კოალიცია ჭრელია, ახლა მრეწველები. რატოა მე რა გადავდა? კონცეპტუალურ საკითხებში ჭრელი, რატოა? არა, არა, კონცეპტუალურ საკითხებში სულიად ნათელი არის. ის რომ გოგი თოფაძე რაღაცები თქვა, რაღაცები არა მიმზიდველი, რომელიც მის მიერ ხელმოწერილ სადამფუძნებლო დეკლარაციას კოალიციისას და საარჩევნო კანონს ეცნობა. სრულად თქვა ბატონო დავით. ეს რაღაცები თქვა, მე კიდე თქვა და მე ის თქვა რომ ეს ჩვენი პარტიის მრეწველების საერთო აზრია და რას თავარია კიდე
მერე თქვენ თქვან ქალბატონმა მანანა კობახიძემაც ხოაც ჩემთან გადაცემაში თუ სხვაგან გადაცემაში ხოლოდ იქ თქვით რომ ეს ხოლოდ მისი აზრია ეს არ გახდა რა კოალიციის მსჯელობის საგანი არ არის და პრემიერ-მინისტრმა რომელიც კოალიციის ლიდერია დღეს არ უნდა ხათ მეძლებს ოფიციალურად თქვენ რაღაცა აქ ერთი კი ნათქვამი გვაქვს და ბოლო დღეები ხო ხედა მაინდამაინც არ აქტიურობენ ამ მიმართულებით ბოლო დღეებში არ მიდის ამას დაბრაკ ეს არ არის რა თქმა უნდა კარგი მაგრამ ეს კოალიციის არჩეულ გზას და არა მარტო კოალიციის ეს არის საერთო საპარლამენტო კონსენსუსი საქართველოში პარლამენტს ერთხმათა აქვს მიღებული როგორც უმრავლესობის ისე ოპოზიციის საგარეო პოლიტიკური კურსი და ბრწყინვალებსაც აქვს თქვა მიცემული. Ну ეხლა როგორ შეამოწმე მაგას ბატონ დავით თორე შემიძლია თავი დავდო და აი დავენიზლავებოდი ეს ამას არა აი იმ გამოკვლევებში იმ კვლევებში პროფესორად სულ მცირე 2% თავისუფალ დემოკრატებთან იმ 36%-დან 20-მდან არის გადასული გოგიტოპაძის მაგან განცხადების გამო. ეს ველი იყო თებერვალში და მაშინ არ იყო ჯერ კიდე ეს განცხადებები. ხო და მაშინ მაკუკა შესაძლოა ყოველ შემთხვევაში კოალიციას ეს პრობლემები არ აქვს. ბუნებრივია სასიამოვნო არ არის კოალიციის მეექვსე სუბიექტი, მეექვსე იყო ეს პარტიულ კოალიციაში. ჯერ ხელი მოვაწერიეთ რომ ნატო მინდაო და მე რა მე კოალიციაში კი ნამდვილად ესე იყო და ნუ ახლა ეს ვითარება არის და ნუ ახლა კოალიციაში ყოფნა უნდოდა და უღირდათ ამიტომ ხელი მოაწერეს ნატოს ახლა დღედაღამე ნატო და ევროატლანტიკური არჩევანი რო არის ისწრება ბრწყინვალებს ეს ვიცით მაგრამ ნუ აქამდე რაღაცა პატიოსად მოყვებოდნენ ამ პროცესს და 10 წელს გამოყვებიან ამ პროცესს იმიტომ რომ ну ახლა ეს არ დგას ეჭვის ქვეშ ეს არ არის მხოლოდ კოალიციის ეს მართლა ქართველი ხალხის არჩევანია პლებისციტია ჩატარებული 2008-ში ამ საგიზე როცა ნაციონალური მოძრაობას და გაერთიანებული ოპოზიციას ერთიანად გასაგებია მაგრამ 2008-ში იყო ეს ხეჭი რეკლამიზურა მაგრამ მაშინ მინდოდა და ეხა გადამინდა ეგ არის ეს გორელი ეგრე არის ერთი კლევა მაგას არ დასტურებს არც ერთი არჩი და პარტიული კლევები და არ საჯარო კლევები. რეკლამა ჩვენს ეთერში სადაც 9-ზე გვიყურებ პალიტრატივიზე, გადაცემა პროვოკატორის თომარი ბატონი დავით ბერძენიშვილია, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, კოალიცია ქართული ოცნების წევრი, პარლამენტის წევრი. ბატონ დავით, რაღაცნაირად ვეცადეთ მიმოგვეხილა იმ ბოლო კლევების ფონზე ძალთა ბალანსი ქართულ პოლიტიკურ ასე ვთქვათ ასპარეზზე, ისე დაიგვიანა კლევებმა, ხო? ხოლო კიდევ თუ ყოველთვის მაინც NDI და IRI რაღაცნაირად გვანებივრებენ. ამასთანაც ხოთ შორის რაღაც ესე გავრცელდა ხმა, რომ NDI-ის ხელმძღვანელის მისინი აქ ოჯახი ცხოვრობენ, როგორც ეს შვილს ვიზა არ მიცა საქართველოს ხელისუფლებამ თუ რაღაც მსგავსი იყო და ისინი იმითო გავიდნენ. აი საერთოდ ესეთ რაღაცები ხდება ხოლმე და რა არის აბუტაჟია თუ რა რატო არ მიცეს ვიზა ხა არ დაინტერესებული ხართ კი დაინტერესდით და ეხავს ასე მოგვარდა ეს საკითხი თუნცა ჩარევა მოგვარებამდე არ უნდა მისულიყო მე მგონი რა თქმა უნდა NDI-ს ემზადება კვლევებისთვის და აპრილში ექნება NDI-ს კვლევა აი არა ეს შარშან კონდა თებერვალში და ერთი წლის მერე მანამდე როგორც მე მახსოვს წელიწადში ორჯერ აკეთებდნენ და ეხლა აი არა იყო შემთხვევაში ძელცაში ერთს აკეთებს NDI არ ვიციეთ თუ ვინც ორზე იქნება ვიცი რომ ესინი ამზადებიან ახლა კვლევებისთვის აპრილში ამას გარდა უამრავი სხვა კვლევა ტარდება რომელიც არ არის აფიშირებული ამას ერთ-ერთი ხო საინტერესო კვლევა გელაპის ბედნიერების 20 მარტი ყოფილა ბედნიერების საერთაშორისო დღე და ბედნიერების კრიტერიუმი იყო რამდენხანს რამდენს იღიმებით იქ რამდენს გძინავს რამდენს და აღმოჩნდა რომ ყველაზე ბედნიერები არიან პარაგვაიში ხო და ჩვენ სადღაც ბოლოში ვიღავთ ყველაზე საინტერესო რა იყო ბუტანი იცით ასე ძახებ ჩინეს და ინდოეთ შორის რა გაკვეხებული იმათ წინადადებით დაუწესებია გაეროს ეს დღე რა და ბუტანში წარმოები მარტო პორტოხალი და საფოსტო მარკები და ძალიან ბედნიერები არიან. ასე რომ ბედნიერება და ასე ვთქვათ პოლიტიკური წარმატება შეიძლება იყოს ძალიან ძალიან ისეთი. ყველა იმასაც აჩვენებს ოპტიმისტები ვართ ქართველები. ესე იგი მომავალს როგორ უყურებთ? ჩემი და თქვენი თანამემამულეები ვიწროთ იმას ხოლმე. უარგუმენტო ოპტიმიზმს აბდლობას უძახიან ისეთ. ახლა და რა ვიცი ხა ეს ოპტიმიზმი გვაქვს ჩვენ ოპტიმიზმის სამ. ნუ ისინი მაინც ჩებიან ის ჩვენი თანამემამულე. ისინი მაინც ჩებიან ოპტიმიზმს. ისინი მაინც ჩებიან ოპტიმისტებად.
სვაჩორის დამოუკიდებლობის აქტის პირველი ხელმოწერის გურულია, ბოლო ხელმოწერის გურულია, პირველი წრიდან ექვსი გურულია. Да, მოკლედ ახლა აი ახლა დღეს მაგალითად ქართული პოლიტიკის პირველ ეშელონში გურულები ისე არ არის აღმოდგენილი როგორც საქართველოს. მე არაერთხელ მეთქვას ბატონო თავი ხო წინა მთავრობის პრობლემას და ამ მთავრობის აღმასრულებლის ხელისუფლებაც არის გურულების კატასტროფული სინცირე და ხო ისე რომ აი კაი თემაზე მივედით. გურულები რო იყვნენ სათავეში, კაი ხერი და გვაყარეს. როდის გურის ხომ თქვენ? ესე იგი, გინდა პრობლემები დროს. ნუ ფილიპე მახარაძე. ხო, გინდა ბერიაგერ. 78-დან 21-მდე ქონდა კარგი ევროპული ქვეყანა. რომელიც ფათაშორიც ახლა როგონიათ რომ ჩანჩურები იყვნენ, სამი ომი მოიგო და ვიღაცებმა ესე არა იყვნენ და პატრიოტიანი ხალხი იყვნენ ქართველი სოციალ-დემოკრატები, რომელიც პეტერბურგიდან რო გამოყარეს, მერე დაიწყეს ქართველობის სწავლა. მაგრამ კარგად ისწავლა და მალე ისწავლა. ცეცერები იყვნენ, ნუ მაშინდელი ეროვნ-დემოკრატები ჯობდნენ და სპირიდონ კედიანი მგონი ყველაზე მაგარი ქართველი პოლიტიკოსი იყო, მაგრამ იყო ოპოზიცია შეშხილი ხოლმე. თუ გახსოვთ ალბათ ომის დროს როგორი შერიგება ხდებოდა ხოლმე ესე. 18 წელს გონ სომხეთთან ომის დროს კეპტანი მჩოლოდო აბსოლუტურად ივიწყებდნენ ყოველგვარ პოლიტიკურ და საოცარ სამღეზე მეტი რო გზელდებოდა ომი მერე ეზარებოდა და ვიდიოდნენ ხო თორსა და ჩოლოკის და დააკავებული პოზიციების დატოვა ჩაის დასალევად წასვლებს გამოცე ჩაის დასალევად კიდე ამ მე მაგის უბრალოდ გვახსენებოდა ჩვენ აფხაზეთის ომს რო ხდებოდა ეგეთ რამეები კარგი დაუბრუნდათ უფრო ახალ ამბებს ბატონ დავით დაპირებების შესრულება ძალიან მტკივნეული. საუბრობთ ახლა თქვენ არ მითხრათ ძალიან მთხოვთ ის რომ ჩვენს იმაზე ვლაპარაკობთ რა ქვია ეგრეკი არა და სხვანაირად გავიგეთ და ასე შემდეგ. მე უბრალოდ მინდა რომ მოგცეთ საშუალება აგვიხსნათ რომ დაპირებების შეუსრულებლობა ან ვერ შესრულება არის ნორმალური და თუ ეს ბოროტ განზრახვით არ ხდება. მეტი რა უკნა ნუ არ რა უკნა. აჯანდა ბავშვი. რაც ჩვენ გამოგვივიდა ჯანდაცვაში გამოგვივიდა და ყველა კვლევა ამას ადასტურებსო, აი ეს კვლევაც ადასტურებსო, მასობრივად ხალხი კმაყოფილია დაზღვევის სისტემიდან. არის ის ძალიან ბევრი მინუსები და ხო, ეს გასაგებია. მე აი გეტყვით მაგალითად რომ მე მაქვს არდის დაზღვევა. და მე როდესაც და ჩემი ოჯახის წევრებს აღაჭირდება თუ ის საყოველთაო დაზღვევაშიც არის, უფრო ეადვილება ჯერ საყოველთაო დაზღვევას გადაახტევი. კი ბატონო. მე თუ მაქვს არდის დაზღვევა და ნებს მე ეს სხვა ალდაგისტუს ვისაც შეუძლია აქვს შემოსავალი ვარ პარლამენტის წევრი არის ხელფასი მაღალი და თუ მე შემიძლია მქონდეს დაზღვევა მაშინ არ უნდა ვეცილებოდე მე ჩემზე ფულს არ უნდა ხარჯავდეს ბიუჯეტი კი ამაზე იყოს აი ასეთი რაღაცები არის შეიძლება 10 რაღაცა სადღაც 17 კი 17 ხარჯება ეს თავისთავად ის რომ ჩვენ ამ თვალსაზრისით ნამდვილად გვაქვს წარმატებები და რა ზრო გადის ეს წელი. ეგა, ეგა. ნუ ახლა ჯერ ესე დავიწყებ, რაშიც გვაქვს. სოფლის მეურნეობაში იმდენი არ არის, რაც მოლოდინი იყო, ანუ ფული მეტი ჩაიდო და GDP-ს და GDP-ში სოფლის მეურნეობის წილი ცოტათი გაიზარდა, ისე არ გაზრდილა როგორც გვინდა, მაგრამ აკაც მაყოფილება არის და ეს კი ახლა ალბათ ის მებაღეობის ბაღების გაშენებას ძალიან დაიხო მე ძალიან ბევრი ადამიანი მომზადებული ხარ რაღაც უნდა თხილი და ეს კარგი არის ანუ მაგრამ ეუბნებით რაც კარგი ვქენით ეს კარგია ეს ხალხმა ჩაიგო კი მაგრამ მაგაზე საერთოდ რომ მენანება რაც ვერ არის კარგი ახლა ის ხარით კონკრეტულად საიდან გინდა შემოგვიტიოთ და შევგვიტიოთ ბევრია შემოსატევი ხო და ამას კარგით ეგ სოფლის მეურნეობაში ცოტა ჯანდაცვაში ცოტა მეტი და სხვა ჯანდაცვაში კარგად მეტი სხვა ნუ კარგად მეტი კარგით ყველაფერი კარგი იდეალურად არის სხვაგან რა განათლების განათლებაში ვერა მე გეტყვით რომ 40000 აბიტურიენტი რო არის ქვეყანაში და ახლა დაახლოებით 40000-ია და როდესაც 52-55000 ბავშვი ამთავრებს სკოლას და იქიდან 40000 აბიტურიენტია და 25000-ის რაიონში 26-27-24 გახდება სტუდენტი მე ამ სისტემას ვეცინააღმდეგები ეშვენ მივიღეთ მე მგვიდროდ ნაციონალურ მოძრაობიდან და ჯერ ვერაფერი ვერ შევცვალეთ იმიტომ რომ საქართველოს არც ქართული სკოლა დღეს მზად იმისთვის რომ მისი კურსდამთავრებულების 70-80% აბიტურიენტად აქციოს და მით უმეტეს ყოველი მეორე
სკოლა დამთავრებული გახდეს სტუდენტი. ამიტომ კი ეს პრობლემა არის. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვჭირდება არა ქახალდი, რომ დიპლომი ქვია, რომელიც სამსახურს ვერ პოულობ, არამედ ჩვენ გვჭირდება კვალიფიციური დიპლომირებული ადამიანი. ეს ამოცანა დგას. თუმცა იქ ახლა რაღაცაში შევეშველე და ეს ციგნების რაღაცა, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი იყო. კი, ეგ ხო. თუმცა იმას მოყვა მერე გამოცემების გაკუთრება, მაგრამ არ გაკუთრებული პრინციპში. ერთი გამოცემა გაკუთრება ქვია 100 მილიონ შეულობს და მერე 200,000. ხო, ერთი გამოცემა ქვეყნდა წავიდა, რომ მისი გამოცემლობა აგზავნებს მუშაობას. ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც უშუალო მასში არის ინვესტიციებთანაც. იქაც რაღაცეები შეფერხდა. ну იქ დიდი გარკვეულობა უში ნიკამელია იყო აქ მაგალითად და ძალიან წმინდოდა შემო მაგრამ ну რაღაცები ხდება ამ ქალაქშიც რაც არ უნდა ხდებოდეს უბრალოდ ვერ ხდება რაღაცები ну გზები კი უთხარი მე რომ თქვენი დაწყებული ეგზავდა რატო გაფუჭა ესე მალემს მაგრამ ხო ეს იმისთვის არ მეკავს მაგრამ თქვენ ხო იცით რომ რაღაცა ადვილია ლაპარაკი და მე თავიდან ვეკითხეთო 9 წელზე ჩვენ არ ვლაპარაკობთ ხო და ამიტომ დავანებე მას არ გააკეთა არ გააკეთა ის გასაკეთებელი იყო ისიც რაღაცა ვერა გაფუჭდეს კი, მე ვფიქრობ, რომ თბილისის მერიას, პირდაპირ არჩეულ მერს, მეტი მოეთხოვება, მოლოდინი ჩვენ გვაქვს. თბილისის გარდა კიდე გაცილებით, გაცილებით. დაი, აი ხო მაგალითად თქვენ ნახავდეთ. და მეტიც კიდე გეტყვით, ახლა გავა. 9 მილიონი უკაცრავად, აი დაიხარჯა კონკრეტულ სოფელში, წყალზე, ჩაბარდა რომ და წყალი არ მოდის ახლა ნუ რა ნუ აი არ მოდის მოუშვებდა წყალი არ მოდის ხო ახლა წყლის პროექტი ნუ რამდენიმე რაიონში ახლა ამ თვალსაჩინოდ გაუმჯობესება არის და თინათინაში პასუხი არ უნდა ხო არ უნდა აგონ ბატონ დავით უფრო მკაცრად ვიდრე არის კანონი რასაც იტყვის ახლა მე ესე თვალზე ხუჭვას ვერაფერსად ვერაფერს ვიტყვი მაგრამ ნუ კი კანონი მნიშვნელოვანია უნდა მუშაობდეს კანონი და უნდა მუშაობდეს კანონი და არა ფსევდოკანონი ანუ შერჩევითი რაღაცები არ უნდა იყოს მე მგონია რომ ძირითადად ამ თვალსაჩინოდ არ გვაქვს ჩვენ პრობლემა ჩვენ გვჭირდება გარღვევა ეს არის ჩვენი ქვეყნის პრობლემა ეს არ არის მარტო ჩვენი ხელისუფლების პრობლემა საქართველო მისი პლანიში და პროდუქტით ორჯერ ორნახევარჯერ ჩამორჩება ევროკავშირის ყველაზე სუსტ ბოლო ქვეყნებს, მაგალითად ბულგარეთს. ამიტომ იმისთვის რომ ჩვენ რაღაცა სერიოზული წინსვლა გქონდეს, ჩვენ არ ყოფნის 5% და მithumetes 2-მდე ჩამოყალიბება. Mithumetes რომელიც ახარა გვაქვს ხო? ორნიშნას დაგჭირდება და ამას ჭირდება სტაბილური გარანტია. ორნიშნას და იყო შევარდაძიროს ბოლოს და არ გინდოდათ და ეს ماشي ბაკო ჯეიხანის შემდეგ და აბოიტა და ამ ძალიან პატარა როგორც ნაციონალური ამობენ ინვესტიციების შემოდიმ და ერთ კონკრეტულ პროექტზეა რომელიც ნუ ეხა ფრაქციებზეც ვარ არის და როგაკ და ერთსაც რო მოგცემ და უცებ ხოლმე 100% არის და ანუ მაშინ ააფერი არისო ჩვენი ეკონომიკის და ბოლო 10 წელიწადში იმდენივე რაც არის სომხეთის ეკონომიკის და ამიტომ არავითარი გარღვევები ჩვენ არ გქონია ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში და მე ვიცი ერთი რამ თუ არ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გარღვევა დემოკრატიული ინსტიტუციონალიზაციის გზით ჩვენ ვერ მოვიზიდავთ დიდ ინვესტიციებს თუ არ იქნება სიმშვიდის განცდა ქვეყანაში ჩვენ დიდ ინვესტიციებს ვერ მოვიზიდავთ თორე აი ესე რაღაცეები ბუნებრივია ყველა ხელის თუმცა როგორც აღმოჩნდა გუშინდელი ამბავი ალბათ გახსოვთ რასაც პრემიერ-მინისტრი თანხმობა განაცხადა ებრაელ ისრაელის ისრაელელ ასე ვთქვათ ბიზნესმენთა წარმომადგენელმა მოითხოვა რომ მათი ქვეყნის ინვესტორებისთვის ყოფილიყო ადამიანი თუ რაღაც სტრუქტურა პატარა რომელიც უშუალოდ მათ დაეხმარებოდა რაღაც გზების გაკვლევაში იმიტომ რომ აიბნა ის ხალხი ამ ბიუროკრატიულ ლაბირინთებში ისრაელს კი სადაც მე ნამყოფი ვარ მაგ ხალხთან საქმე მქონია და ბიზნეს გეგმას რო წერენ შეიძლება ეწყინოთ შემეგობრებს ხანდახან მისმენენ ხოლმე ისინი ბიზნეს გეგმას რო წერენ თლათი კარა წასაღებად რო მოთ მაგრამ აი კარგად ამოდი ქრთამი ერთ-ერთ პუნქტად უწერიათ ხოლმე მაგრამ ისინიც კი დაიბნენ იმ ქრთამში არა მაგრამ იმ ბიუროკრატიულ ლამაში რაც აქ მოხდა ჩამოვიდნენ ამ თავის ფულიანი ჩემოდნენ ჩამოვიდნენ წავიდნენ ჩამოვიდნენ წავიდნენ ბოლოს უთხეს პრემიერ-მინისტრი მოგხედეთო და ასე რომ ეხა ინვესტიციების კარგი მაგალითია ესე იგი პრობლემა იმაშია რომ
ბიუროკრატიაში არ გაიბლანდო, იმიტომ მიჩვეული იყვნენ ჩემოდნით სიარულზე, ეხლა ჩემოდანი არ მუშაობს. მიჩვეული რა თქმა უნდა. გუშინ ეცხინა მელიას უთხარი, საიდან აქ აგარაკი ნიკოლაიშვილის ყოფილი ინფრასტრუქტურის მინისტრი იქ ისრაელში, კესარიაში მე მგონი. მშვენივრად და კარგად და ო, ანუ ამ ხრი უკეთესობა გვაქვსო, ჩემოდანი არ მუშაობს, ქეში არ მუშაობს, ქთამს არ იღებენ, კორუფცია ელიტარული არ არის, მაგრამ პარალელურად ალტერნატივა არ არის დემოკრატიული, იმიტომ რომ უნდა არსებობდეს ამის მექანიზმები და ნუ ახალ აგე პრემიერ-მინისტრამ პრემიერ-მინისტრამდე ბი აღწიეს, ნუ ახლა ბუნებრივია ალბათ. ხო, ეხა ბედნიერები არიან. ძალიან სამხეთიან ახე და ერთი ახსენე და ერთი ის უნდა თქვა. ბოროტი ამბავი. გუშინ პენსიებზეც იყო რა ესა საუბარი და ის ნახე პოსტსაბჭოთა ქვეყნების დამაინტერესება და შემილია გავახარო ბჭალებში ადამიანები სომხეთში ყოფილა საქართველოსზე ნაკლები პენსია ერთ-ერთი ქვეყანა ჩვენზე სას ნაკლები პენსია მაგრამ ხახ მაგარი 10 ლარებში არ დაგეთახმები არ გამოკვები იმიტომ რომ ხო დავახაროთ ხო რაკი სომხეთშია დაკლები ნუ ვიღაცაზე მეტი გვაქვს რა აბა 10 ლარზე მეც არ უმატებთ ისიც ბოლო 4 თვეში ხარ 2016-დან ისე იზახით 10 ლარი 10 ლარი თანაც 2016-ზე სექტემბრიდან ნუ რა ვიცი გვახარეთ პენსია ცოტაა და სამხმრობელ კალათი იზრდება განუხრელად რა თქმა უნდა ეს პირდაპირ კავშირშია იმ რეიტინგებთანაც შესაბამისად ბრაზი და უკმაყოფილება იზრდება შესაბამისად მე ამას გუშემატკივრის პოზიციიდან გეუბნებით ხალია მაგრამ იმის გამო რომ უკეთესი არ ჩანს და არავინა იმედებად ამიტომ ძალიან მომთმენია ჩვენი მოკალაკეები მაგის იმედი ქონდა თქვენ ხო ნაწილი მანამ სანამ ჯერ კიდე რაღაცა მოლოდინის რეჟიმში ვართ ჩვენს ქვეყანას მრავალგზის დაუდასტურებია რომ საქართველოს არ აქვს ავტორიტარიზმის რესურსი არანაირი ტიპის მოავტორიტარო რეჟიმს ეს ქვეყანა არ იტანს ეს ხალხი არ იტანს 9 წელი მეორე მხრივ ხო 9 წელი მაგრამ დამთავრდა ну ახლა 13 წელი ხო ჯოლოგს გაგმავებაში ეს გაცილები მძიმე რეჟიმით ვიდრე ეს 9 წელი იყო აკაშვილის მართლობის დროს და იმ 9 წელში 9-ი არისო ასეთი 2004 5 6 წლები ეს არისო სანამ ჯანზე მოვიდოდნენ ბიჭები ეს იყო პლუს 7 ნოემბრის მერე მარტო მინუსები არის არა გვაქვს ამის ატანის რესურსი და ეს კარგია და ახლა მე სახელმწიფო პოლიტიკური თავდობის პირი ვარ რაღაცა საერთაშორისო დელეგაციებში ვარ მიხდება მეზობლების ოფიციალურ წარმომადგენლებთან იმ ქვეყნების დეპუტატებთან ურთიერთობის ამიტომ მე რაღაცა ეთერში ქართულ ეთერშიც მაინც ვიზღუდავ თავს რაღაცების პირდაპირ შეფასებაში იმიტომ რომ ის ქვეყანა სტრატეგიული პარტნიორია და გვჭირდება და ნავთობი და გზები და ასე შემდეგ მაგრამ საქართველოში არ არის იმ ტიპის პრობლემები რაც ბევრ ჩვენს სტრატეგიულ ბაზობელ ქვეყანაში არის რამდენიმე დღის წინ რესპუბლიკური პარტიის ოფისში სტუმრად იყო მუსავატის თავმჯდომარე და მისი მოადგილე. ჩვენ 20 წელიწადია გვაქვს ურთიერთობები. აზერბაიჯანის სამყვანი ოპოზიციური პარტია წლების განმავლობაში გამოკვეთილი ლიდერი პარტია, რომელთაც არჩევნები წაართვეს 2003-ში. ხო, ძველთა ძველი პარტია, რომელიც იქ კიდე საუკუნის დასაწყისში მართველი პარტია იყო. 90-იანი წლების ну დასაწყისში მართველი პარტია იყო პარლამენტის თავმჯდომარე მე იატაკოშეში მე ესე იყო ძლიერები იყო ახლა ძალიან დასუსტებულები არიან იყო პერიოდი როდესაც ისინი 15 წლისინ 12 წლისინ 10 წლისინა ძალიან ძლიერები იყო რესპუბლიკელები ძალიან სუსტები იყო ელჩიბეის მერეც უკვე ოპოზიციაში ძალიან ძლიერები იყო 2003 წელს იქაც მეორე ტური იყო აზერბაიჯანში აზერბაიჯანში მაგრამ ბუნებრივია როდესაც პირველად გახელისუფლდა სოციალი. მაგრამ ნუ ახლა ეს მეორე ტური არ დაიწყო. ამ დროს ეს პარტია არის ძალიან ოპოზიციური, ახლა რა თქმა უნდა გაცილებით სუსტია ვიდრე ადრე იყო. პარალელურად არის რესპუბლიკელების პარტნიორი პარტია, ევროპის ლიბერალების წევრები არიან ისინიც, მუსავაც ისევე როგორც სომხური ოპოზიციური პარტია, ჩვენ მათთან ურთიერთობები გვიხდება. როცა ყველა ვიყავით ოპოზიციაში, იყო მეტი ერთიანი ზავისხმევა და ეხლა ბუნებრივია თან ურთიერთობებს ვინარჩუნებთ, იმიტომ რომ პარტნიორები არიან,
თან ვითვალისწინებთ ბუნებრივია იმას, რომ მე დღეს არ მოვადგენ საქართველოს ხელისუფლებას და მე მიხდება ურთიერთობა იმ ქვეყნის ხელისუფლებასთან და ამიტომ ბუნებრივია უფრო ფრთხილია ეს ურთიერთობები და ასე ხდება. აზერბაიჯანში არ გვიყურებენ ჩვენ ბატონო დავით თქვით ყველა ჩვენ არ გვიყურებენ აზერბაიჯანში. ამიტომ ეს არ გამოყოლილი გაქვთ თქვენ, აი წეღა მოხვედით და აქო ეს რაღაცა და რადიო აღარ მინახავს რა გამოდებოს 10 წლის რამდენი ეს განათებდა თი გამომძიებელი როდოს მომოსკამი იყო დაჭედებული ეხლა აქ სკამი და შემიძლია გავწიო გამომწიო და ერთხელ რადიო თი ფეხბურთიც კი მომასმენია ბათუმის დინამო პირველ ლიგაში გადადიო აა ხო მაგრამ რა ხეირი მე კეთილი ხარ მახსოვს ერთამაში ჩელებაძემ გაიგე და გადმოვიდა ამიტომ ახლა ეს რატო გამიხსენეთ ესე ბანდა საკმაოდ და საერთოდ ეს ქართული პოლიტიკის გაახალგაზრდა არის საჭირო და ახალგაზრდა ახალგაზრდების მეტი რა არ მერ სადღობელაშვილი საგვარი ამას არ უნდა გეხსენები ახლა ტუში ხო ახალგაზრდები ვახსენე იმას მე პოლიტიკა პოლიტიკას არ აკავშირში ან ერთი ეს რა ქვია თავისუფალი თაობა ხო ზონა და თაობა და რეფორმატორები უბრალოდ ახალგაზრდები ხარია ესეთი ახალგაზრდები ეს არ არის პოლიტიკის სფერო და ეს არის გინდერ მხარეს და გინდ მეორე მხარეს ერთი ყოფილი ხელისუფლების მხარდამჭერია მეორე ამბობს ვითომ რომ ჩვენი მხარდამჭერია ჩვენი არის რესპუბლიკებს კოალიციის ერთის და მეორეც არის პატარ-პატარა ხელშემშლელი ფაქტორები იმიტომ რომ ეს არ უწყობს ხელს ხელშემშლელს ქვეყნის განვითარების ძლიერები ვერ არიან და ამიტომ ძალიან ხელს ვერ შეუწყობენ მაგრამ ეს ერთი მეორეს მიუვარდება და არის ემატყება და შემდეგ ეს ქართული პოლიტიკისთვის არაფერი ახალგაზრდები ახსენენ და იმიტომ თორე ნამდვილად არ არის ახალგაზრდა რა შეეხება ახალგაზრდულ ახალგაზრდების ახლა არა ბავშვების მაგრამ უკვე საკმაო გამოცდილების მქონე კვალიფიციური ადამიანებით პოლიტიკის შევსებას მე ვფიქრობ ამ ამოცანის წინაშე ქართული პოლიტიკა დგას ახლა დღეს ჩვენ გქონდა კონფერენცია გენდერულ საკითხებზე რესპუბლიკელი ქალები იყვნენ და იყო ერთი 100 დიდი ძალიან მეცინება მაგ გენდერულ ამბავზე მე ნუ აი რა ვიცი აზიატი გრუზინი სექსისტი ჯანდაბაც უნდა დამინძა ხოლმე მაგრამ თქვენ არ ვიცი ხა იქ 28 მარც რომ მოითხოვეს 35% მინიმუმ პარლამენტში კანონის მიხედვით ისე ჩვენები რა მოზომილები არიან გუშინ წინ ჩატარდა ეს ამ დღესენ საფრანგეთში თვითმმართველობის არჩევნები. კი, ვიცი, ნახე. წვილები, გალი კაცი. ხო, ნუ რა. გალი ვერიგებს თუ კაციც ვერიგებს და პირიქით. და ხო მე როთქარ ნებილობად ეხავს. არა, ნუ იმ ქვეყნის ну, რაღაცა პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ ჩათვალა. თავისთავად ეს მოთხოვნა, რომ ქალი იყოს მინიმუმი 35% ქალბატონები იყვნენ პარლამენტში. არ არის პირიქით დისკრიმინაცია. ის კი არ, მე რომ აღმოჩნდეს 80 იყოს ქალი და კაცი 20. ის მაინც მოითხოვენ, რომ ერთ-ერთის კესი იყოს მინიმუმი 35-ია. ესევე წერია განსხვავებულის კესი. რაც შეეხება ამ საკითხს, უნებრივი ახლა დისკუსია გაიხსნა საქართველოსში, გადავიდა ეს პოლიტიკურ სივრცეშიც. 200 წამყვანი პარტია ევროპაში იყენებს შიდა პარტიულ და ზოგ ქვეყანაში კანონმდებლობით უზრუნველყოფილ ფორმას. გასაგებია, მაგრამ ეს არის ევროპული პოლიტიკის ნორმა. და იცი რატომ? რატო? მწვანეებმა მემარცხენეებმა მწვანეებმა გასაგებია. წამოიწეს ეს თემა, ნუ მწვანეების გაჩენამდე საერთოდ ძველი პროცესია მთელი მეოც საუკუნის განსაკუთრებით მეორე ნახევრის. წამოიწეს ეს თემა და ელექტორალურად ლიბერალურმა და კონსერვატიულმა პარტიებმა რო დაინახეს რომ ელექტორალურად აგებენ ვისაც მეტი აქტიური ქალი ყავს, ვისაც ეს თემატიკა უფრო წამოწეული ყავს, ის მეთხმასაც იღებს, ამიტომ ზოგი ამ მოტივით გაყვა და ეს არის დღეს ნორმა მერკელის პარტიაშიც, ეს არის შიდა პარტიული კვოტები. ქრისტიან დემოკრატებში? ქრისტიან დემოკრატებში, გერმანიის ქრისტიან დემოკრატებშიც კარგა რაღაცა ახალია. აი, ნუ 90-იან წლებში და ეხლა ეს იქაც კი არის ზოგან არის 30% ზოგან 35 ზოგან 40 არის ქვეყნები სადაც არის პატიოსან არჩევნებში აჯობოს იმ კაც რაცა და 80 იყოს თუ და მაგრამ უბრალოდ აჯობოს გამიხარდება აჯობა ძალიან გასაკვირველია რო ყავდეს 100-დან 80 თინახი და შელი მოიგებს 80-ს და მეტი იყოს მაგრამ მარტო იმიტომ ავირჩიო 75 კაცზე 75-ზე იმიტომ გავჩერდე რომ
უკვე ხალია ასარჩევი და ამ დროს წინასარი აკვიატება ნუ გეკნება. არა მაგ წინასარი აკვიატება. მე გეტყვით თქვა ჩვენი მდგომარეობა როგორი. აქ ახლა რესპუბლიკურ პარტიაშიც კი არ არის რაღაცა თანხმობა, გამათი მიდის 37% რესპუბლიკური პარტიის წევრების არის ხალი. ყველა არჩევით ორგანოში, ფარული კეჭის არჩევი, ზოგან 40-ა, ზოგან 32-ა, ყველგან არის დაახლოებით 13-ი ან მეტი ხალი. ეს არის შიდა პარტიული თანასწორობა. მაგრამ უკვე საკანონმდებლო ორგანოებში და თვითმართველობებში ქალების წილი არის გაცილებით ნაკლები. ასე რომ პარტია მზად არის. კი ბატონო, წევრების წევრების ზომებსაც მაღალ თანამდებობებს ამბობს პარტია. ამ ქვენ ხელს არ უშლით. ჩვენ ამას არათუ ხელს არ უშლით. ჩვენ სხვების თუ მოგბაძავენ და ამდენი ქალი ეყოლებათ მაღალ თანამდებობებს არ იქნებოდა ცუდი. ისტორიული პატარა ექსკურსი რომ ძალიან ცოტა დრო გვაქვს. შეხედავთ ამერიკის ისტორიაში როგორც ახლა წავიკითხე არსებული ანუ 2000 სენატორიდან რაც კი ყოფილა მხოლოდ 44 იყო ქალი დემოკრატიის ციტადელში. ხოლო ამერიკაში ტერიტორიაზე პირველი ხმის უფლება იცით სად მიიღეს ქალებმა? არჩევნებში 1905 წელს გურიის რესპუბლიკაში ისე იგი დაბრუნდა. აზერბაიჯანის პრეზიდენტი გურიის რომელიც მე ქალაქის თავი იყო თბილისის. ქალაქის თავი. მაგარი თანაც ხო. ბატონო დავით დრო გვაქვს ძალიან ცოტა რესპუბლიკურ პარტიაზე და მის როლზე ძალიან ცოტა დრო გვაქვს იქნებ თქვა კოალიციაში. ჩვენი პოლიტიკური კოალიციაში იგი არის კოალიციაში. როდემდე უნდა გქონდეთ შიგნითაც კი 10%-ზე მეტი რა რო არა გაქვთ ახლა ისა ძალიან გულშემატკივრთ მაგრამ ნუ არ გაქვთ ახლა ბიზნევანიშვილი როდემდე გეყოლება ჩვენ ნუ ბიზნევანიშვილი გეყოლება რას ნიშნავს არის კოალიცია სადაც არ არის დღეს ხელისუფლებაში უშუალოდ მისი და ივანიშვილი რა შეეხება რესპუბლიკურ პარტიას ჩვენ არა ვართ უკმაყოფილო ჩვენი მდგომარეობით ჩვენი პოლიტიკური დღესასრიგი ისაზღვრება რესპუბლიკური პარტიის მიერ 36%-დან 10% 36.6 ნუ პრინციპში 2% ჯობია 36%-დან არა გვაქვს ჩვენ 10% არა, ის თავის დროზე შარშანდელი კლევა, რომელიც ცალკე გაიზომა, სადაც ჩვენ ცალკე. ბოლოში მაინც მინდოდა რომ გამებრაზებინეთ. კარგა ძანეოდე, ძალიან დიდი მადლობა. ბატონი დავით ბერძენიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, დიდი მადლობა მას. ჩვენ 7:30-ში შევხვდებით ხვალ.